საუკუნის დასაწყისში ყოველთვის ხდება დიდი აღმოჩენები მზათარი საზოგადოება ახალი თქვა იდეებისთვის, მერე ხდება ამის ტექნოლოგიების განვითარება და საუკუნის ბოლოს ხდება ამის დახვეწა. Ნებისმიერი აღმოჩენა თავიდან მხოლოდ მეცნიერების განვითარების, ბირთვული ფიზიკის ან ნებისმიერი სხვა ფიზიკის დარგი იყო. Საბოლოო ჯამში კი ეს ყველაფერი ჩვენ ყოველდღიურობაში მოხდა. Ელექტრომაგნიტური ტალღების აღმოჩენას არავინ არ ეგონა, რომ ამ შეიძლება ადამიანებისთვის მოღოლოდა. Вот იპოვეს რაღაცა უცნაური შიშინი რაღაცა რკინის ანტენაში. Რა მოყვა ამას ახლა გასაგებია ელექტრომაგნიტური ტალღების აღმოჩენას. Ა თქვენი მობილური, თქვენი ხელსაწყო ყველაფერი ამაზე მუშაობს. ელექტრომაგნიტური ველის მართვის შედეგი კი ის ტექნოლოგიური მიღწევები გახდა, რაც დღეს ყველაზე ჩვეულებრივი რამ გქონია: ტელევიზია, რადიო, მობილური, ინტერნეტი და ასე შემდეგ. წარმოვიდგინოთ, რომ სამყარო არის უზარბაზარი რეზინის სიბრტყე. ზედაპირი ჩაზნექილია, ანუ სიბრტყე გამრუდდა. რაც უფრო მძიმე იქნება წონა, ზედაპირი უფრო ჩაიზნიქება. მზე ძალზე მასიურია და თავის გარშემო ქმნის მრუდე სივრცე დროს, რაც წარმოშობს მიზიდულობის ეფექტს, ანუ გრავიტაციას. ენშტეინის თეორია ზუსტად 100 წლის წინ გამოქვეყნდა თებერვალში და 2016 წლის თებერვალში იყო ეს პირდაპირ რეპორტაჟი თელოსოფლიოში ინტერნეტით, როცა მოხდა პრეზენტაცია ამ ტალღების აღმოჩენის. Თუ დადასტურდა და მივიღებს გავს სიგნალები, ნიშნავს, რომ ენშტეინის თეორიაში რაც იწინასწარმეტყველა თეორიამ აი ეს ტალღები დაიჭირა. ავიღოთ რეზინის ზედაპირზე ორი წერტილი და მათ შორის სივრცე ხან გავწელოთ, ხან შევკუმშოთ. Ამ დროს მანძილი ამ ორ წერტილს შორის ხან გაიზრდება, ხან შემცირდება. Გავუშვათ სინათლე ერთი წერტილიდან მეორისკენ. სინათლის სიჩქარე უცვლელია, ამიტომ როცა სივრცე გაწელილია, მაშინ მას უფრო დიდხანს უწევს მოძრაობა, ვიდრე როცა შეკუმშულია. დაახლოებით ასე ტალღისებურად იცვლება სივრცე დროც. Სწორედ ეს თვისება იქნა გამოყენებული ლიგოს ხელსაწყოში, რომლითაც გრავიტაციული ტალღები დაფიქსირდა. Სიგნალი რომელიც მივიღეთ, ითვლება რომ შემთხვევით სიგნალი იყო ძალიან ძლიერი ერთელოვანი მოვლენის, რომელიც ხდება 200.000 ელემენტში ერთხელ. Და თუ მე გავზარდებ გრძნობიარობა, შემიძლია უკვე უფრო რეგულარული ობიექტები დავინახო და უკვე დავაფიქსირო მიმართულება. ჯერჯერობით მიმართულება არ ვიცი, მე მგონი დავინახე რომ არსებობს რაღაც ტალღის მაგვარი. Თუ აღმოჩენა დადასტურდა და მოხერხდა გრავიტაციის მართვა, შესაძლებელია დაიწყოს ეპოქა, როცა ადამიანი ამ აღმოჩენას ისევ თავის სასარგებლოდ გამოიყენებს. Ვერ მეფრინავ კოსმოსში მარტო იმიტომ, რომ გრავიტაცია არ მეშვებს. Მე თუ მოხერხე გრავიტაციის მართვა, ნიშნავს, რომ მე შემიძლია ფრენები, ანუ დავაკეთო ფრინავი თეფში, რომელიც გრავიტაციის ამ კანონებს არ დააკმაყოფილებს, ანუ შემიძლია გამორთვა ან ჩართვა. Თუ მოხერხე მართვა. Yeah.